ჩვენ დავინტერესდით რა მდგომარეობაა სანაპირო ზოლზე. აღმოჩნდა, რომ დაბინძურებული სანაპირო ტურისტებს ძირითადად შეკვეთილსა და ქობულეთში დახვდებათ. ამ მხრივ უკეთესი მდგომარეობაა ბათუმში, სეზონისთვის მზადება ზღვისპირეთში ამ დრომდე მიმდინარეობს. ნაგავსაყრელად ქცეული პლაჟი და დაბინძურებული სანაპირო ზოლი. ასე დახვდა რუს ტურისტებს შეკვეთილი. ეკატერინესა და აიდოს ქუშიანის სანაპირო მეგობრებმა ურჩიეს. მაგრამ უსიამოვნო სურპრიზის გამო არ გამორიცხავენ ზღვისპირეთი რამდენიმე დღეში დატოვეთ. მათი თქმით, მოუწესრიგებელი სანაპირო რეგიონის იმიჯზე ცუდა დაისახება. ბათუმი ძალიან მომეწონა, შარშან ვიყავით. მეგობრებმა აქ შეკვეთილში ქვიშიანი სანაპირო მირჩიეს, თუმცა ქვიშასთან ერთად სანაპიროზე უამრავი ნარჩენი დაგვხვდა. ფანტასტიკური ტემპერატურაა, ზღვაც სუფთაა, თუმცა მოუწესრიგებელ სანაპიროზე გაჩერება არასასიამოვნოა. ვიდრე ჩამოვიდოდი, უამრავი ფოტო დავათვალიერე. აქაურობა ვირტუალურად ძალიან მომეწონა, თუმცა აქ ნამდვილად არასასიამოვნო სიურპრიზი დამხვდა. ოჯახთან ერთად ვარ ჩამოსული, პატარა ბავშვები მყავს. თუ ერთ ორ დღეში აქაურობას არ მოაწესრიგებენ, აქ ვეღარ გავჩერდები. საყოფაცხოვრებო ნარჩენები წყალში და სანაპიროზე ადგილობრივებსაც აწუხებთ. ოზურგეთის გამგებელი უწესრიგობას უამინდობას აბრალებს. მოსახლეობა იმედოვნებს, რომ სეზონის გახსნამდე პლაჟი დასუფთავდება. ძალიან ცუდია, რომ ესეთ მდგომარეობაშია. ყველაფერზე მოქმედებს, ტურისტზეც, თვითონ ვინც აქ ვინც ცხოვრობს, მისთვისაც ძალიან ცუდია, რომ ესეთ მდგომარეობა დახვდება სანაპიროზე. ყოველდღიურად დილის 6 საათიდან ამ სანაპიროს ასუფთავებს ჩვენ დასუფთავების სამსახური, სპეციალურად შეკვეთილისთვის დავამატეთ 40 კაცი, რაღან კიდე უფრო მნიშვნელოვანი გაგვეხადა ამ ტერიტორიის ისუფთავე. როგორც ხედავთ, დილიდან უკვე დაწყებულია ამ ადგილებში მუშაობა. პრობლემებზე საუბრობენ ქობულეთშიც, სადაც დაბინძურებულ სანაპირო ზოლს მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურაც ემატება. პლაჟის გაფართოების მიზნით ჩაყრილი ბალასტის გამო კი ზოგ ადგილას გარუჯვა შეუძლებელია. მოსახლეობა გამგებელს უყურადღებობას ჩადანაშაულებს. მათ შიში აქვთ, რომ ასეთ პირობებში ტურისტთა რიცხვი შემცირდება. ამ პერიოდში უკვე ხალხი ბოდიოდა ახანე და ახლა კაცი არ შემოდის, ახანე ვინ შემოა? პროსტა უბრალოდ ვინმე შემოა? აი ამ მდგომარეობაში ქობულეთი არ არის ჯერჯერობით ზად ტურისტებისთვის, არ აქცევენ ყურადღებას, ან რაც დაიწყეს, მთლიან დაიწყეს მომზადება და არ მოესწრება და რასაც ტურისტი ჩამოვა, გულდაწყვეტილი ის შეხვდება ყველაფერს. ქობულეთელებს გამგეობაში პასუხობენ და სეზონის გახსნის დაგვიანების მიზეზებს განმარტავენ. მე მომზადებული ვარ და ვიწყებთ, ესე იგი, მოწესრიგებით სამუშაოებს მასთან აღდგენასთან დაკავშირებით, ტროტუარების აღდგენასთან დაკავშირებით, ასევე მიმდინარე წელს მოსახლეობის მოთხოვნის შესაბამისად 200,000 კუბური მეტრი ნატანი იქნა შეტანილი, ზღვაში იქნა შეტანილი, რომლებიც ახლა უკვე ზღვაში არის შეტანილი იახლის და მიმდინარეობს პლაჟის მოწესრიგებითი სამუშაოები. საყოფაცხოვრებო ნარჩენებს შეხვდებით ბათუმის სანაპიროზეც, თუმცა მცირე რაოდენობით და ძირითადად იმას, რაც დამსვენებლებმა დატოვეს. ტურისტული სეზონის გახსნამდე პლაჟზე უკვე ხალხმრავლობაა. ჩემი პირველი ვიზიტია ბათუმში, საფრანგეთიდან ვარ. ბევრი მსმენია ამ ქალაქზე, ვიცი რომ პოპულარულია, რომ წოს ლამაზი და სუფთა სანაპირო. ამინდიც მშვენიერი დამხვდა, საჭმელი გემრიელია. მე დავბრუნდები საქართველოში. ზღვისპირა ქალაქში მიმდინარეობს სანაპიროს მოსწორების სამუშაო, უფასო საშხოპეებისა და გასახდელების მონტაჟი. გაკეთდება ადაპტირებული გადასასვლელებით. ის კი, ვინც პლაჟს დააგვიანებს, 80 ლარით დაჯარიმდება. ბათუმში სხვა ტურისტული ადგილებისაგან განსხვავებით, საყოფაცხოვრებო ნივთებსა და ნარჩენებს შეხვდებით მხოლოდ იქ, სადაც მდინარეების ზღვას უერთდება. ახლა ქალაქში განსაკუთრებული მზადება. ბათუმში ზღვისპირა სეზონი 9 ივნისს იხსნება.